არ გეჩვენებათ. სამოდელო სფეროში ჭარბწონიანი მოდელები გამოჩნდნენ. 2013 წლის ბრაზილიის მოდის კვირეულზე ბრაზილიელმა დიზაინერმა მარი გათომ საკუთარი კოლექციის ჩვენება ჭარბწონიან მოდელებს მიანდო. ფუკალფორმიანმა მოდელებმა დიზაინერის გაზაფხული ზაფხულის კოლექცია წარმოადგინეს. თუმცა ბრაზილიის მოდის კვირეული არ არის გამონაკლისი. 2013 წლის ლონდონისა და ტორონტოს მოდის კვირეულზეც დიზაინერებმა უპირატესობა ეგრეთ წოდებულ პლუს საიზ, ანუ სავსე ფორმების მოდელებს მიანიჭეს. პირველი პლუს საიზ ჩვენება კი 2011 წელს ნიუ-იორკის მოდის კვირეულზე გაიმართა. ჭარბწონიანი ქალები მოდაშია და ამ ფაქტზე არამხოლოდ სხვადასხვა ქვეყნის მოდის კვირეულები, არამედ მსოფლიოში მოდის ყველაზე პოპულარული და რეიტინგული ჟურნალებიც. ვოგი, ელი, კოსმოპოლიტენი ამახვილებენ ყურადღებას. 2012 წელს სავსე ფორმების მქონე ქალების პოპულარიზაცია ელის ფრანგულმა გამოცემამ დაიწყო და ჟურნალის გარეკანზე ჭარბწონიანი მოდელი ტარა ლინი გამოჩნდა. ლურჯ სექსუალურ სამოსში გამოწყობილი მოდელის სავსე ფორმები კარგად ჩანს. სავსე მკერდი, ფუმფულა თეძოები. ასეთი ფორმებით 23 წლის ავსტრალიელმა პლუს საიზ მოდელმა რობინ ლავლიმ ავსტრალიური კოსმოპოლიტენის ყურადღება მიიპყრო. საცურაო კოსტიუმში გადაღებულმა ფოტოებმა განსაკუთრებით მამაკაცები მოხიბლა. მათი აზრით რობინი უფრო სექსუალური და მიმზიდველია, ვიდრე გამხდარი მოდელები. რობინ ლავლიმ უკვე მსოფლიოს უამრავი პოპულარული ჟურნალის გარეკანი დაამშვენა. ის ჭარბწონიანი ქალებისთვის შეკერილ ტანსაცმელსაც უკეთებს რეკლამას. რობინ ლავლის სიმაღლე 180 სანტიმეტრია, პარამეტრები კი 99-78-104. იტალიისა და ინდოეთის სააგენტოებმა პირველებმა დაითხოვეს ზედმეტად გამხდარი მოდელები. ეს პროცესი 2006 წელს მას შემდეგ დაიწყო, როცა ორი მოდელი, ურუგვაელი რუსელ რამოსი და ბრაზილიელი ანა რესტონი ანორექსიით დაიღუპნენ. ნერვული ანორექსია არის დაავადება, რომელიც ხასიათდება ადამიანის მიერ საკვების შეზღუდვით ან სრულიად უარყოფით, რაც იწვევს წონის არანორმალურ კლებას და საბოლოო ჯამში სიკვდილს. ანორექსიით გარდაიცვალნენ ფრანგი მოდელი იზაბელ კარო და რუსი ვიქტორია ლიგდენოვაც. ანორექსიის წინააღმდეგ ბრძოლა მთელ მსოფლიოში გააქტიურდა. ზედმეტად გამხდარ მოდელებთან თანამშრომლობაზე უარს ამბობენ ისრაელშიც. იქ მოდელი ბალდებულია ჰქონდეს სავსე ფორმები. ყველა გოგონას, რომელიც სამოდელო ბიზნესშია ჩართული, დეფილემდე ან ფოტოსესიამდე სამედიცინო ცნობის წარდგენა ევალება, სადაც მითითებული უნდა იყოს, რომ ის არ შიმშილობს. სტერეოტიპები იმსხვრება და ამაზე კიდევ ერთი ფაქტი მეტყოლებს. ტანსაცმელების შვედური კომპანიის H&M-ის მაღაზიების ვიტრინებში მრგვალფორმიანი მანეკენები გამოჩნდნენ. სწორედ H&M-ის 2013 წლის ზაფხულის კოლექცია წარმოადგინა მომღერალმა ბიონსემ, რომელიც წელს ამერიკულმა ჟურნალმა GQ-მ 21 საუკუნის ყველაზე სექსუალურ ქალად აღიარა. ბიონსემ ეს წოდება სწორედ სხეულის მომრგვალებული ფორმების გამო დაიმსახურა. ამიტომ მანდილოსნებო, ვისაც ჭარბი წონა და მომრგვალებული სავსე ფორმები გაქვთ, ნუ ინერვიულებთ, თქვენ მოდაში ხართ.